Batumis Meria, Batumis Dinamos Twis, Orimilion, Exasiatas Lars Dahajavs. Magram Irems Tuara Clubi, Amtanhas Gaurque Velia. Tapinan Sevis, Esis Rileba Sacrebulus Clumaze, Dapiris Pireba Mohva. Opposite Fitmart Veli Organus Punctivis, Dacni Nebaze Saubrobs. Tava Dinamos Presidenski, Tapinan Sevis, Centralizabuli Modelimostons. Batumis Dinamos, Tasapinan Seblad, Orimilion, Exasia Tassilari, Batumis Merian, Perfurtis, Carmitarebis Ponskadasta. Cadet Quatileba Batumis Sacrebuloshi, Sam Sat Nahavianic Amatis Shem de Gmires. Sacartolos and Tavrobis Dadgeni Lebistan Ahmad, Pulimeriam Arab Irda Permissive Balance Arsabulguns, Aramed Ahla Chekmil Ponsunda Gadaurit Hos. Idea da Mondichekmis Azri, Machine Gomari of Strom, Perfurtis, Erteulebis, and Tavort organizes Savort of Client, Savort of Management is Queranashi Dapina Seba, Mortes, Ertian Centralizable System, Ratsakam there. Deputatebis Nazili Clubis Dapina Sebis Pormasa protestes, Ertian National Rumozrobashi, Picrobendrum, Municipalities Balance Sebuli Gundis, Municipalities have a pullet, Arab Idapiri Dapina Seba, Twitmartolobis Sakmianobas Zhudavs, Ertian National Rumozrobis. Sakit Smhari Ardaujiles, Tavisupalma Democrat, Magic, and just Rashimonet Ilobisagan Tavishi Gaves. Samsuharut, Batumis Budget, Imna Ratari, Armut Ganili, Rom Ratsaruna Mokson, the Struleba, Mastan Ertat, Mogwitsev, Simis Motoneva, Ratsakam de Armokson. Window Dam Haris Dacher, Magram, in Technicuri Harvest Gam, Romans Budget is Armut Gans, Tros Arsebov, Samitoch, and Tavishi Gavet, and just Rashimonet Ilobis. Esaris. Თვითმმართველობის ფუნქციების ბოლომდე ქვემოთ დაცემა. თვითმმართველობა თავის ფულს სახელმწიფო ფონდებში არ უნდა იხდიდეს. ჩვენ რო დღეს ესულება არ გავეკეთებია, ბათუმის კლუბი მორმილიონ ლარს მაინც მიიღებდა. ეს პრეზიდენტატორებმა ნათლად და მკაფიო თქვეს, მათ ამ ფულს სახელმწიფო მისცემდა. დამატებით ჩვენ გვჩებოდა ბიუჯეტში 2 მილიონი ლარი, რომელიც სხვადასხვა ფორმით შეგვეძლო გამოგვეყენებინა ბათუმში ფეხბურთის განვითარებაში. ბათუმის დინამოს დაფინანსების ფორმის ცვლილებას მხარი არც რესპუბლიკური პარტიის წევრმა თეიმურაზ ყურაშვილმა დაუჭირა. Ფონდი იქნება, ფონდმა უნდა მოახერხოს და თვითონ მოიზიდოს ფული, ნახოს სპონსორები და შექმნას ფონდი და ამით მერე დაეხმაროს ფეხბურთის განვითარებას. Რაც შეეხება 2 მილიონ 600 000 თუ 2 მილიონს, რომელიც ჩვენი თანხებია, პირდაპირ უნდა მიეცეს გუნდს, რასაკვირველია, იმიტომ რომ გუნდი არის დღეს მუნიციპალიტეტის საკუთრება. საფეხბურთო გუნდის დაფინანსების თაობაზე მსჯელობას წინ ფეხბურთის განვითარების 5-წლიანი გეგმის პრეზენტაცია უძღოდა. Სწორედ ამ გეგმაში ჩადებულმა ერთ-ერთმა პირობამ მოხიბლა საკრებულოს თამაში. Მდომარე რის გამოც ფონდისთვის ფულის გადარიცხვის მომხრეა. 2018, 19 და 20 წელი ჩვენ მუნიციპალიტეტი აღარ გავითვალისწინებთ ბათუმის დინამოსთვის თანხას. Ანუ ეს ცენტრალური ბიუჯეტიდან დაფინანსება. ეს არ არის შეღავათი ქალაქისთვის. ფეხბურთის განვითარების ფონდიდან ბათუმის დინამოს შესაძლოა წლის განმავლობაში ბათუმის მერიისაგან გადარიცხული თანხა მთლიანად არ მოხმარდეს. ბიუჯეტი საერთო იქნება, საიდანაც ფულს გუნდის შედეგების მიხედვით მიიღებს. ცვლილება მოსწონს კლუბის პრეზიდენტს. Ჩვენზე იქნება დამოკიდებ როგორ წარმოთავ ჩვენ მენეჯმენტს, ანუ იქ შედეგებზე იქნება ქულებზე იქნება თანხები და სტიმულირებაზე. Რაც შეეხება ფეხბურთის განვითარების გეგმას, მას საკრებულოს ყველა წევრის მოწონება დაიმსახურა.